აშენდება თუ არა გორის მუნიციპალიტეტში ოლიმპიური სტანდარტების შესაბამისი საცურაო აუზი. ინიციატივა გორის მუნიციპალიტეტის მერს ვლადიმერ ხინჩეგაშვილს ეკუთვნის, რომელმაც აღნიშნული საკითხი პარლამენტის სპორტის კომიტეტის გასვლის ხდომაზე დააყენა. აუზის აშენება სურთ ხაშურშიც. დეტალებს სიუჟეტში ნახავთ. Საჭიროება ოლიმპიური სტანდარტების ქონე აუზის. გორის მუნიციპალიტეტში შესაძლოა მალე ახალი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ოლიმპიური აუზი აშენდეს. ვლადიმერ ხინჩეგაშვილმა საკითხი პარლამენტის სპორტის კომიტეტის გასვლის ხდომაზე დააყენა და თქვა, რომ მნიშვნელოვანია მოსახლეობის აქტიური მოთხოვნა საცურაო აუზის მშენებლობის საკითხზე დაკმაყოფილდეს და ამ მიმართულების სპორტი გორის მუნიციპალიტეტში უფრო მეტად განვითარდეს. ხინჩეგაშვილის განმარტებით ამ პროექტის განსახორციელებლად ადგილობრივ ბიუჯეტში შესაბამისი თანხები არ არის. Სწორედ ამიტომ ითხოვს აუზის მშენებლობისთვის დახმარება ცენტრალური ბიუჯეტიდან მოხდეს. მოთხოვნა არის აუზზე, საცურაო აუზზე, ადრე ჰქონდა ქალაქს მუნიციპალური, ახლა აღარ არის და საჭიროება ოლიმპიური სტანდარტების ქონე აუზის, რაც საშუალებას მოგცემს საცურაო სახეობების სპორტის განვითარებაში, ასევე სხვადასხვა შეჯირების მასპინძლობას შეუძლებს და ზოგადად აუცილებელია ამ ხელა მუნიციპალიტეტს, რომ ჰქონდეს საცურაო აუზი. გარკვეულ ფინანსებთან არის დაკავშირებული, რის საშუალებაც ამ ეტაპზე მუნიციპალიტეტს არ აქვს, რა თქმა უნდა მუშაობა სისტემატურად მიმდინარეობს. საცურაო აუზი, რომ ხაშურის მუნიციპალიტეტში აუცილებლად იქნება, ამის პირობას თენგიზ ჩიტიაშვილი დებს. მუნიციპალიტეტის პირველი პირი პარლამენტის წევრებს ამ საკითხზე დღეს პირადად ესაუბრა და შესაბამის უწყებებთან შუამდგომლობას თხოვა. ხაშურის მერი ამბობს, რომ თანამედროვე სტანდარტების აუზის აშენება დაახლოებით 7 მილიონ ლარამდე ჯდება, რის გადახდის შესაძლებლობაც ადგილობრივ ბიუჯეტს არ აქვს. ჩიტიაშვილი დაზენს, რომ აღნიშნული პროექტის განხორციელება ხაშურელი მოსახლეობის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნაა. მოვითხოვე დახმარება ფინანსური ამ საცურაო აუზზე, იმიტომ რომ ეხა იცით 7 გაჟღერდა ხო 7 მილიონი ჯდება. აი 7 მილიონი იმ პრობლემების გათვალისწინებით, რაც ხაშურშია, ინფრასტრუქტურული ხო ცოტა ძნელი ის არის, თქვა გადაწყვეტილება, რომ 7 მილიონი დახარჯო საცურაო აუზზე. მაგრამ ხაშურს ექნება აუცილებლად საცურაო აუზი მომავალში. პარლამენტის სპორტის კომიტეტის თავმჯდომარე რეგიონის გუბერნატორთან ერთად პირობას დებს, რომ შიდა ქართლში საცურაო აუზების ასაშენებლად ყველა შესაბამის სამსახურთან ერთად იმუშავებენ. ირაკლი მეძმარიაშვილი და ლევან ხარაბაძე ამბობენ, რომ დღეს გამართულ ხდომაზე დაყენებულ საკითხებს შორის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა სწორედ ამ მიმართულებით გამოიკვეთა. კანონმდებლები აუზის მშენებლობის საკითხს მუნიციპალიტეტებში მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ ნაწილად მიიჩნევენ. რახან ესეთი მოსახლეობის მოთხოვნა არის, ალბათ სახელმწიფომ და ჩვენ ამ საკითხს ყორგან დავაყენეთ, ალბათ სახელმწიფომ უნდა დაიწყოს ახალი პროექტი საცურაო აუზი ყველა რეგიონში, ყველა ქალაქში. Და ეს იქნება არა მარტო დავუშვათ სპორტული შედეგებისთვის, ეს იქნება ჯანმრთელობისთვის. უამრავ ბავშვს აქვს დღევანდელ დღეს სკოლიოზი, უამრავს თავისი ესე იგი ფიზიკური მდგომარეობის გამოსწორებისათვის, მარტო ბავშვებისთვის არა, ჩვეულებრივ მოსახლეობისთვისაც აუცილებელი საცურაო აუზი. ასე რომ ჩვენ იმ სხვა პრობლემებთან ერთად, რომელიც მოვისმინეთ, აუცილებლად დავაყენებთ ამ საკითხს მთლიანად ქვეყნის მასშტაბით, იმიტომ რომ მარტო თქვენ რეგიონში არა, სხვა რეგიონებშიც, სადაც ვიყავით, ყველგან დგას საცურაო აუზის პრობლემა. საქართველოს რეგიონში შედგა სპორტის კომიტეტის გასვლითი ხდომა, სადაც ვისაუბრეთ მიმდინარე და შემდგომში დაგეგმილ პროექტებზე. გამოიკვეთა რამდენიმე პრობლემა, მათ შორის იყო მერებმა წარმოადგინეს თავისი ხედვა, თუ როგორ უნდა განვითარდეს სპორტი. ყველაზე დიდი პრობლემა, რაც გაგვაჩნია რეგიონში, არის აუზების არქონა. ამასთან დაკავშირებით მივიღეთ დაპირება, რომ დაგვეხმარებიან სამინისტროსთან ურთიერთობებში. იმედია, რომ ეს პრობლემაც იქნება აღმოფხვრული. ერთ-ერთი პირველი მუნიციპალიტეტები საცურაო აუზი აშენა ქარელია. აქ სპორტული სივრცე უკვე ფუნქციონირებს. არსებული ინფორმაციით მოსახლეობის მოთხოვნას მალე შეასრულებს კასტიც, სადაც ამ საკითხზე აქტიურად მუშაობენ. როდის და რა ფორმატში მოხდება გორსა და ხაშურში საცურაო აუზთან დაკავშირებული საკითხის განხილვა, საქართველოს მთავრობაში ამ ეტაპზე უცნობია.